პირველი, მე და შენ ერთმანეთს არ ვიცნობთ და არც არასოდეს შეხვედრილ ვართ. ვა, აგენტი ვიჩითები. მეორე, მაგ სიუჟეტს ტელევიზიით არ გავუშვებ. როგორ? მაგით საფრთხის ქვეშ აყენებ გამოძიებას. კი, მაგრამ პროდიუსერს დავპირდი, რომ მომატყუებ. ერთი თვეა ტელევიზიიდან გამოგაგდეს. და ამ სიუჟეტით დამაბრუნებ. მაგ სიუჟეტს ტელევიზიით არ გავუშვებ. და რითი ვიცხოვრო? სტაბილურ სამსახურს ეძებ ბიჭო. ვთავაზობ? მოდი ჯერ ის გააკეთე რაც გითხარი. აი დანარჩენზე მერე ვილაპარაკოთ. კარგი შეფ. რა გეგმა გვაქვს? როგორ უნდა მივიდეთ მონადირეებს, ა? მონადირეები თვითონ მოვლენ ჩვენთან. როგორი პოეტური ხართ შეფ. თუ მუჰამედი ვერ მთა მივა მუჰამედთან. ზუსტად.